გუშინ თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის სპექტაკლის სახელწოდებით ჰელადოსი პრემიერა შედგა. რეჟისორმა გოგა პიპინაშვილმა მაყურებლისთვის ნოდარ დუმბაძის რამდენიმე მოთხრობა გაერთიანა. წარმოდგენა ქართული საზოგადოებისთვის აქტუალურ თემებს ეხმიანება. ის ისეთ ღირებულებებსა და ფასეულობებზე მოგვითხრობს, როგორც მეგობრობა და ტოლერანტობა. მომდევნო საპრემიერო ჩვენება დღეს საღამოს 20:00-ზეა ჩანიშნული. ძალიან ბევრმა სკოლამ, ბევრმა მოზარდმა ნახა ეს სპექტაკლი და მიმაჩნია, რომ ნოდარ დუმბაძესთან ამ ყველა ნაწარმოებთან შეხვედრა მათთვის აუცილებელი პირობაა და მხოლოდ ამის გამო შეიქმნა ეს სპექტაკლი. ბავშვების ენერგეტიკა, მაყურებლის, რომელსაც ხედავთ თითოეული მაყურებელი, როგორ განიცდის შენთან ერთად ამ ყველაფერს და ეს არის ყველაზე ძვირფასი. ჩემი როლი არის ძალიან რთული. ამას ვაღიარებ და ეს სპექტაკლი რომ მომიწვიეს მე თვითონ ძალიან გამიხარდა.